Obviamente que es un როდესაც ჩემპიონატში მონაწილეობის მისაღებად ჩამოვედით, პირველი ადგილის დაკავება გადაწყვეტილი გქონდა. მიხარია, რომ ამ მიზანს მივაღწიეთ. ფიფას მსოფლიო საკლუბო ჩემპიონატის ტიტული ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მოგებების გაგრძელება და უფრო მეტი თასის მოპოვება გსურს. ძალიან გახარებული ვარ, დიდი ხანია რაც სახლიდან წამოვედი, მაგრამ ახლა უკან გამარჯვებული დავბრუნდები და ახალ წელს ჩემს ოჯახთან ერთად შევხვდები. Y disfrutar con la familia. Sí, bueno, la amargura. Წაგების გამო ცოტა გაბრაზებული ვარ. დამარცხება არ მიყვარს, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნო გუნდის ის პოზიტიური მხარე, რომელიც გასულ წელს დაგვანახა. ამ გუნდთან ერთად ძალიან ბევრი ვიმუშავე და ბევრი მნიშვნელოვანი შეხვედრა მოვიგეთ. გული დამწყდა, რომ ამ მატჩში გამარჯვება ვერ მოვიპოვეთ.